2022 წლის ტურისტული სეზონის გახსნა გორში ღონისძიებით აღინიშნება. მუნიციპალიტეტში კიდევ ერთი ტურისტული საინფორმაციო ცენტრი საზეიმოდ გაიხსნება. 17 ივნის დღის 3 საათზე დაგეგმილ ღონისძიებაზე სტუმრებს დედაქალაქიდანაც ელოდებიან. ტურისტული ობიექტის გახსნის ღონისძიებაში მონაწილეობას პოეტები და ანსამბლი გორი მიიღებს. ღონისძიების ორგანიზატორი გორის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოა. სააგენტოს წარმომადგენლის თქმით, მიმდინარე წელს მუნიციპალიტეტში გაზრდილ ტურისტულ ნაკადს ელიან. აღსანიშნავია, რომ აღნიშნული დაწესებულება ევროკავშირის 2 მილიონიანი გრანტის ფარგლებში მოეწყო, რომელიც გორის მერიამ 2018 წელს მოიპოვა. ტურიზმის განყოფილება აქტიურად მოემზადა ახალი ტურისტული სეზონის გახსნისთვის და უკვე დადგა დრო, რომ ევროკავშირის და გორის მერიის მიერ ერთობლივად აშენებული ახალი მეორე ტურისტული საინფორმაციო ცენტრი გავხსნათ საზეიმოდ. 17 ივნის დღის 3 საათზე დაგეგმილია ცენტრის საზეიმო გახსნა, სადაც მოწვეული იქნებიან სტუმრები ქალაქ თბილისიდან, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელები, წარმომადგენლები, სხვადასხვა ტურისტული ობიექტების ხელმძღვანელები, ასევე რამოდენიმე ტურისტული ფირმის ხელმძღვანელიც იქნება, სააგენტოს ხელმძღვანელიც იქნება მოწვეული. ასევე ძირითადად ჩვენი ქალაქში არსებული ტურისტული ობიექტების ხელმძღვანელები, მათი მუშაკები, ქალაქის საზოგადოება, გორის მუნიციპალიტეტის საზოგადოება, ასე ვთქვათ, ძირითადად მოსწავლე ახალგაზრდობა, რომლებიც მიიღებენ ამ საზეიმო გახსნაში მონაწილეობას. ძირითადად შემოვიფარგლებით მისასალმებელი სიტყვებით. ანსამბლი გორი ჩვენი შეასრულებს სიმღერა მრავალჟამიერს. ნოდარ მდინარეძე წაგვიკითხავს ჩვენი ცნობილი პოეტი თავის საკუთარ ლექს საქართველოზე და შემდეგ უკვე საზეიმოდ გაიჭრება ლენტი და გაიხსნება საინფორმაციო ცენტრი.